ჩემი მთავარი მონაგარი ხალხის სიყვარული იყო და ამით უბედნიერესი ადამიანი ვარ. ამ სიყვარულს ვერასოდეს გადავიხდი. მისი სახელი არ საჭიროებს წარდგენას. ეს არის ქალი, ცოცხალი ლეგენდა, რომელმაც მსოფლიო სცენაზე საქართველოს სახელი არაერთხელ გააჟღერა. სულ ახლახანს დაიწყო საკოლექციო ჭადრაკებისა და უნიკალური საპრეზენტაციო დაფების გამოშვება. ორ თემაზე შექმნილი ჭადრაკი უკვე იპყრობს გულშემატკივრებისა და კოლექციონერების ყურადღებას. ვეფხისტყაოსანი, ქართული ლიტერატურის მარადიული საგანძური და ქართული ცეკვა, ეროვნული იდენტობის ცოცხალი პულსი. თითოეული ფიგურა ხელნაკეთია, მოპირკეთებული დეტალებით და ღრმა სიმბოლიკით. მეფე ქართულს ცეკვავს, დედოფალი კი მის პირველ საჩემპიონო გვირგვინს ატარებს. ეს ჭადრაკი მხოლოდ სპორტული ნივთი არ არის ეს არის ამბავი, ისტორია და მემკვიდრეობა. ეს არის ჩემი მუზეუმი და ბედნიერი ვიქნები თუ ამის ნახვას ბევრი ადამიანი შეძლებს. ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ჩემი საკოლექციო ჭადრაკებია. ვეფხისტყაოსანი და ქართული ცეკვა, რომლებიც 82 წლის ასაკში გამოუშვი და შესაბამისად თითოეული 82 ცალი დამზადდება.